Ეობაში ხანძარსაც წინააღმდეგო სამუშაოებში ჩაერთო პირველი ქვეითი ბრიგადის 250 სამხედრო. ხანძრის ჩაქრობის პროცესში მონაწილეობდა თავდაცვის მინისტრიც. ლევან იზორიას განცხადებით, ატენის ხეობაში სიტუაცია კონტროლს ექვემდებარება. მისივე თქმით, ხანძარი ლოკალიზებულია და ცეცხლის გლობალური გავრცელების საფრთხე არ არსებობს. აქ სიტუაცია კონტროლს ექვემდებარება. ჩვენ ძალიან აქტიურად თანამშრომლობთ ჩინაგან საქმეთა სამინისტროსთან. თუმცა მნიშვნელოვანია ადგილზე ყოფნა, რათა ეს კონტროლი იყოს უფრო დგრადი. სამწუხაროდ ამინდი არ გვიწყობს ხელს. ამიტომ ადგილზე ყოფნა აუცილებელია. ატენის ხეობაში ხანძრის ფაქტზე გამოძიება დაიწყო. შინაგან საქმეთა სამინისტროს ინფორმაციით, საქმეზე გამოძიება სისხლის სამართლის კოდექსის 182 მუხლით მიმდინარეობს, რაც გაუფრთხილებლობით ნივთის დაზიანებას ან განადგურებას გულისხმობს.